ეხლა ბატონო დავით. ეს შარფი ხშირად მიკეთია ხოლმე. რატო? ყელზე არ შეგციმდეს. ო აი შარფი იმისთვის არის საჭირო, ყელზე არ შეგციმდეს, მაგრამ ამ შარფს აქვს ძალიან ბევრი დანიშნულება და მოდი ნელ-ნელა განვიხილოთ ამ შარფით რისი გაკეთება შეიძლება. ეს ტყუილა არ დამაქვს რა და სამხედრო შარფები, ეს არის სხვადასხვა ფერები. ასე რომ სხვადასხვანაირი გამოყენება აქვს. ჯერ ერთ რომ ყელზე არ შეგციმდეთ. თუ ცხელა რა შეიძლება ამითი გააკეთო? თუ ცხელა, მაშინ რა შეგიძლია? თავზე შემოიხვიო. თავზე შემოიხვიო, ბადესავით არის, ნიავიც გაგივლის, თავი არ დაგეწვება. შეგიძლიათ ყელზე შემოიხვიოთ ისე, რომ მზისგან დაიცვათ, როგორც ვთქვათ, სიცივისგან თავს იცავთ, მზისგანაც დაგიცავთ. შეგიძლიათ ბატონო დავით, აი ხელი მოკიდე ბოლოში, ცოტა ესე. შეგიძლიათ აქეთ იქიდან ჯოხები გაუკეთოთ ამას. აქ მოკიდე ხელი, ესე. გაჩინეთ. აი ესეთი ბადია. ამითი შეგიძლიათ ითევზაოთ. ეხლა მე ვერ ვიტყვი რომ არ იქა და საზღვაო თევზებს დაიჭერთ, მაგრამ რამე ღელე თუ არის და პატარა საქართველოში მდინარეში, თეძამში. კვარშიც.